შეგახსენებთ დღევანდელი შეხვედრა მიმდინარეობს კამპანია მოქალაქის ხმა საარჩევნო ფარგლებში და უკვე საქართველოს 10 ქალაქში მთელი ერთი კვირის განმავლობაში ტარდებოდა ასე ვთქვათ აღნიშნულ თემატიკასთან დაკავშირებით შეხვედრები და დღეს დასკვნითი ნაწილი იმაში ეს რეგიონალური ქსელი არასამთავრობო ორგანიზაცია სინდიკატოს რეგიონალურ მოუწყებელთა ასოციაცია პირველი თემა არის მომთიანი რეგიონების ესე ვთქვათ პრობლემატიკა მათი ხედვა, პარტიის ხედვა და კონკრეტულად კანდიდატის. წამსწრომლით ჩაერთო. მე აზრით მნიშვნელოვანია წინასაარჩევნო პერიოდში, როცა საშუალება გვაქვს შევხვდეთ მოქალაქეებს, ასევე ერთმანეთს გავუზიაროთ მოსაზრებები სხვადასხვა პარტიის წარმომადგენლებს. ჩვენ საარჩევნო ბლოკი პაატა ბურჟუაზიის სახელმწიფო ხალხისათვის ბუნებრივია გაგვაჩნია ჩვენი საარჩევნო პროგრამა, რომელიც ზოგადად წარმოდგენილი არის საქართველოს საარჩევნო ბლოკის პროგრამა საქართველოს პარლამენტის არჩევნებისათვის და არჩევნებში გამარჯვების შემთხვევაში ამ პროგრამის მიხედვით იმუშავებს საქართველოს მთავრობა და კონკრეტულად აჭარის უმაღლეს საბჭოს არჩევნებისათვის ასევე აჭარის უმაღლეს მთავრობის პროგრამა არის ამ პროგრამის ნაწილი, სადაც გათვალისწინებული არის როგორც სოფლის მეურნეობის საკითხები, ასევე მაღალმთიანი რეგიონების პრობლემატიკა, მოგეხსენებათ არსებობს კანონმდებლობა მაღალმთიანი რეგიონების შესახებ და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს კანონმდებლობა მნიშვნელოვან გარანტიებს ანიჭებს მოქალაქეებს, რომლებიც მაღალმთიან რეგიონებში ცხოვრობენ და დღემდე გადაიდგა მართლაც გარკვეული ნაბიჯები ამ კუთხით, მაგრამ ჩვენ ასევე გვექნება გარკვეული დამატებითი ინიციატივები სხვადასხვა შეღავათებთან დაკავშირებით მოქალაქეებთან მაღალმთიან რეგიონებში და მთავარი პრობლემა მაღალმთიანი რეგიონებისათვის ჩვენი აზრით არის ის მეწყერული პროცესები და ეკოლოგიური პრობლემები, რომელიც არსებობს აჭარაში. ჩვენ გვქონდა შეხვედრები ზემო აჭარის შუახევის რაიონში, სადაც ვთქვათ ესების მშენებლობა მიმდინარეობს და ასევე არსებობს სხვადასხვა ეკოლოგიური პრობლემები და ჩვენი აზრით ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი ამ შემთხვევაში მთავრობისათვის და კონკრეტულად აჭარის უმაღლეს საბჭოში და აჭარის მთავრობისათვის არჩევნების შემდეგ იქნება ის იმ ეკოლოგიური პრობლემების გადაწყვეტა, რომელიც არსებობს აჭარის მაღალმთიანეთში, ვთქვათ, უნდა მოხდეს შემუშავებული იქნება სპეციალური პროგრამები იმისათვის, რომ მოხდეს გამაგრებითი სამუშაოების ჩატარება, ასევე პირველ რიგში შესწავლა იმ პრობლემებისა, რომელიც მაღალმთიანეთში, აჭარის მაღალმთიანეთში არსებობს გეოლოგიური დასკვნები, იცით თქვენ ამ საკითხებთან დაკავშირებით. ჩვენ ვფიქრობთ, რომ კიდევ უფრო გავააქტიუროთ შესწავლა იმ საკითხებისა, რაც არის მიზეზი, ძირითადი მიზეზი თქვა ამ ეკოლოგიური პრობლემებისა და შემდეგ განხორციელდეს შესაბამისი პროგრამები იმისათვის, რომ ეს პრობლემები აღმოჩნდეს. ძალიან დიდი მადლობა. ახალმა ახსენა მთის კანონი, რომელიც ამ ხელისუფლების პროგრამაში მიიღეს საქართველოს პარლამენტში მიიღო და ვფიქრობ, ეს მიღებული ნაბიჯი იყო იმის, რომ მთა დამაგრდეს ადგილზე და მოხდეს ის, რომ მთაში მცხოვრები მოსახლეობის ის პრობლემები, რაც არსებობს, მეტნაკლებად შეგემსუბუქებია, ის, რომ პენსია მატება მოხდა მთაში მცხოვრები პენსიონერებისთვის, ვისაც სტატუსი მიიღო მაღალმთიანი რაიონის, ის, რომ მასალების დაფასება გაიზარდა, ის, რომ ბიზნეს მრავალი შეღავათების დაუწესდება და გადაწყვეტილება იმას დაკავშირებით, რომ მთაში ვინც ჩადებს ფულს, მას ნაკლები ექნება რასაკაც და თავისთავად გამომდინარე მოგებაც მეტი ექნება და დაასაქმებს ადგილობრივ მოსახლეობას. ვფიქრობ, ეს წინგავი ნაბიჯია და ამ მხრივ კიდევ რაც ავიზით და ვფიქრობ, რაღაც შეღავათები კიდევ უნდა მოვიფიქროთ, რომ მთა ადგილზე დამაგრდა არა ისე როგორც ჩვენ ზოგიერთი ოპერატორი ამბობს, რომ თურმე ავასახოთ თულოს მოსახლეობის რაღაც ნახევარი და ჩამოვიყვანოთ ქვევით და ბათუმში დავასახოთ. და პრობლემას ისაც არსებობს ქვევით, რომ აქ ისე დავამატოთ რამდენიმე 1000 ოჯახი. ვფიქრობთ, რომ ადგილზე დამაგრებით, იქ იმ პრობლემების მოგვარებით, რა პრობლემებიც მთაში აქვს, ეს იქნება გადარჩენა როგორც სოფლის, ისე ქალაქის და ამ მხრივ კარგი მაგალითია, მაგალითად ქედაში დაიწყო ორი საწარმოს გახსნა, ზუსტად ამ პროექტის შემდეგ ნაკლები ასახადი იქნება მუშახელს მოიზიდავს და იქ ადგილობრივი მოსახლეობით დასაკრდა. მეწყერულ პრობლემებზე არსებობს პროექტი, მომავალ საბჭოს გაგრძელდება, ვფიქრობთ, რომ უნდა მოხდეს იმ ტყეების აღდგენა, რომელიც წლების განმავლობაში იშეხებოდა და საერთო ჯამში იწვევდა იმ ეროზიულ და მეწყერულ სიტუაციას მთაში. ჩვენი ხელისუფლებაში გადაწყვეტილება მივიღეთ და ამუშავდა პროექტი, რომელთაც იმ დამეწყლეზე ეკომიგრანტებზე მოკლედ ვიტყვი 25000 ლარიანი უმაღლესი ყველაზე მეტი შეიძლება მიიღოს 25000 ლარი შედამხმარებლად, რომ შეუწყიდოთ ბინები და ადგილი მოუნაცვლოთ ადამიანებს და არ იყოს მუდმივი მასა ზერნა, რომ გავუღოთ ამ ეკომიგრანტებს. დიდი მადლობა. ბატონო
მოგესალმებით, მე გახლავთ ეზო ხარაზი, თიანი ნაციონალური მოძრაობის კანდიდატი. მთავარი საკითხი ყველაზე მნიშვნელოვანია და ეს რეგიონისთვის არის სწორედ მთა და ჩვენი იცით, რომ სამი ყველაზე მაღალმთიანი რაიონი ჩვენთვის არის ყოველთვის პრობლემატური თემა, იქიდან გამომდინარე, რომ ეკოლოგიური პირობები, სხვა სოციალური პირობები ამ მიმართულებით, რაც არ უნდა გააკეთო, მაინც პრობლემატური დარჩება. პირველი მინდა მთავარ შევეხო, რომ კარგია, როცა მთის კანონი შეიმუშავეს და კარგია, როცა მთის კანონი გამოვიდა, თუმცა მთის კანონს სჭირდება ადგილობრივი თვითმმართველობის დახმარება. ანუ მთის კანონის გაფიცნობიერება დღემდე ვერ მოხდა ადგილობრივი თვითმმართველობის მიერ და ვერ იქნა თითოეულ მოსახლემდე მიტანილი ეს კანონი და ვერც ის საკითხები, რომლებიც ამ კანონით შეღავათებს ღებულობს მოსახლეობა. მეორე ყველაზე მთავარი თემას მინდა ვთქვა, რომ ეს არის ეკომიგრანტების პრობლემა და მაღალმთიანი აჭარის ზოგადად ყველაზე დიდი პრობლემაა ეს. არავის არ უთქვას, რომ აუცილებლად ერთი ხელის მოსვლით და ჩამოვასახლოთ ბათუმში ყველა. ძალიან კარგი მაგალითი არის იგივე ამ ხელისუფლების თუ როგორ არასწორი მიმართულებით წაიყვანა იგივე ხულოს სოციალური სახლი. ხულოსში ააშენეს სოციალური სახლი და იქ აპირებენ მოსახლეობის შეყვანას და იქ ადგილზე ბინებში აცხოვრონ ხულოს მუნიციპალიტეტში მოსახლეობა. მე ვფიქრობ, რომ ეს არასწორი მიდგომაა, სწორედ ამ მიდგომების გადახედვას ვაპირებთ, ამ მიდგომების შეცვლას ვაპირებთ და იმ გამოცდილების გაზიარებას ვაპირებთ მოსახლეობასთან ერთად, რა თქმა უნდა, რომელიც ამ მიმართულებით გაგვაჩნია. ორ წუთში ამდენად ჩავატებთ იმ საკითხებს, რაც რეალურად მაღალმთიან აჭარაში არსებობს. ეს კიდევ ძალიან კითხვის ნიშნის ქვეშ არის, თუმცა მე ვფიქრობ, რომ ეს ორი ძირითადი მიმართულება მე მგონი კარგად წარმოაჩენს იქ არსებულ პრობლემას და იქ არსებულ რეალურ სიტუაციას, რომელიც ადგილობრივ გაცნობიერებული ჩვენს. მონაწილეებთან გადავალთ კანდიდატთან ბატონი გურმანი საფურის საქართველოს. ესე იგი, დაზუსტებისათვის უნდა გითხრათ, რომ მე არ ვარ მაჟორიტარი დეპუტატების კანდიდატი რეგიონული საბჭოში, სიის ნომერი პირველი, საფურის საქართველოს ნომერი 32. ძალიან მარტივი მისაგნები იქნება საარქივო ბიულეტენში. ყველას გიჩვენებთ, რომ არ წაიგეთოთ ეს ბიულეტენი, დაიწყოთ კითხვა ქვემოდან, რომ პარტიების აბსოლუტური უმრავლესობა არის ერთიგაცის ხელში შეგდებული. ყველაზე ქვედა ნომერი იქნება ის ნომერი, რომელიც დღეს არ არის აქ წარმოუდგენელი, ეს არის ნომერი 51. როცა წაიგებთ ამ ნომერს, უნდა თქვათ ფუიეშ მაქს. ამის შემდეგ ახლა ერთი ნაბიჯით ზევით. იქ არის ნომერი 32, შემოხაზავთ თქვენი დასავლეთი მარჯვენა და მარცხენა ხელი. ჩააგდებთ საარჩევნო ყუთში, საარჩევნო urnaში და მე გაწმენდით, რომ მოიგებს თქვენი თავი, მოიგებს რეგიონი, მოიგებს საქართველო და მოიგებს მთაც, რომელსაც ასე დიდი მნიშვნელობას ამტკიცებს და დიდი მადლობა, რომ ამას ყურადღებას აქცევთ. პრაქტიკულად 4 ადამიანი გამოვიდა, 3 ადამიანი ჩანსი. ყველა მაგალითად მთის კანონის მიღება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წინადადება იყო, უნდა გითხრათ, რომ ძალიან იშვიათად უმრავლესობის გამოპროექტებს ვეთანხმებოდი საქართველოს პარლამენტში, მაგრამ ეს ის შემთხვევა, როცა მე სამი მოსმენები ხარი დავუდგინე ამ გამოპროექტის მიღებას და საბედნიეროდ 2012 წლის 1 ოქტომბრამდე ამ გამოპროექტის მიღება ჰქონდა საარქივო პროგრამაში ჩაწერილი, რომ ჩვენ აუცილებლად მივიღებთ მთის კანონს და რაღაც სოციალური შეღავათები იქნებოდა ასე მიღწეული ამ გამოპროექტით. თუმცა დღევანდელი პოლიტიკური პარტია ნომერი 51-ის წარმოადგენელი ხალხი ეწინააღმდეგებდა ამ გამოპროექტს. ეხლა რაც შეეხება, მე ცოტა სხვანაირად ვუყურებ, როგორ უნდა მოგვარდეს მთის პრობლემა და საერთოდ ჩვენი ცნობიერება უნდა განადგურდეს იმ თვალსაზრისით, რომ მთა, ბარი, ქალაქი ასეთი ტერმინები უნდა გავაკეთებინება. ბუნებრივია გეოგრაფია განსხვავებულია, მაგრამ ცნობიერებაში რომ გავაკეთებთ შეგვიძლია. ჩვენ ამ პრობლემის გადაწყვეტის უებარი წამები უნდა ვეძებოთ სამწუხაროდ რა ვქნა. მოგესალმებით. მოგესალმებით, რომ საერთოდ ჩვენი ქვეყანა საქართველო აგრარული ქვეყანა. ამით უმეტეს ჩვენი რეგიონი აჭარა არის აგრარული რეგიონი, რომელსაც ძირითადი მის საქმიანობა იქნება სოფლის მეურნეობა. მთიან რეგიონში, მთიან რაიონებში, სადაც არის ძალიან განსაზღვრული მდგომარეობა, ძალიან მძიმე კლიმატური და ბუნებრივი პირობები, იუვალი გზები, ეს ყველაფერი არის წლების განმავლობაში გაუკეთებები და აუცილებლად, როდესაც ახალი ფორმირება მოხდება უმაღლეს საბჭოს, ყველა ვინც მოხდება უმაღლეს საბჭოში უნდა გაითვალისწინოს, რომ ამ რაიონებს, ამ მთიან რაიონებს უნდა განადგურონ
ხელისუფლების თანადგომან მთავრობის და აუცილებლად დიდი დახმარება. ხო შეიძლება მე გამოვყო ის ძირითადი ასე ვთქვათ მიმართულებები, რაც მთიან რეგიონს, მთიან რაიონს ახასიათებს. ძირითადად ეს იქნება მეცხოველეობა და აქ აუცილებლად უნდა საწყის ეტაპზე სახელმწიფო დაეხმაროს სოფლად ადამიანს, რომელიც დასაქმებული იქნება ამ კუთხით, აგრეთვე უნდა განვითარდეს მებოსტნეობა და ძირითადად აქ ისეთ თქვენ რომ თაში კარგად მოდის ფულოს რაიონში მაგალითად კარტოფილი და სხვა ბოსტნეობა. ასევე ძალიან მისაღები არის ის პრობლემები, რომელიც დაკავშირებული მეცხოველეობასთან, აუცილებლად საჭიროა ტყეების აღდგენა, ქარსაფარი ზოლების ისევ განაშენიანება და აგრეთვე ის ზონების გამოყოფა, სადაც მეწყერი უფრო გაძლიერებული არის, საერთოდ ხალხის დასახლება და ასე ვთქვათ სხვადასხვა დიდი პროექტების განხორციელება შეუძლებელი იქნებოდა ეს უნდა აიგზავნოს კატეგორიად. რაც შეეხება ახლა კულტურებს, რომელიც კიდევ შეიძლება აღდგეს, ეს არის ეთამბაქოება, რომელსაც ძალიან დიდი შემოსავალი ჰქონდა და ვფიქრობ, რომ თავს გადაარჩეს ასევე აგრო ტურიზმი, რომელიც პირველ პრიორიტეტად არის მნიშვნელოვანი. ადამიანი, რომელიც დილიდან საღამომდე მუშაობს, რომ გამოყვებოს თავისი ოჯახი. ის შრომობს, მოყავს ხილი, მოყავს რაღაც პროდუქტები, მას აქვს უამრავი საჭმელი. ის თიხის პოლზე, იატაკზე ზრდის ბავშვებს, მაგრამ საჭმელი თუ არ აქვს ფული. სახელმწიფო უნდა უზრუნველყოს ის, რომ ადგილზე მიიღო მისგან შექმნილი პროდუქტი, რომელიც მას ორგანული პროდუქტი. დღეს არის ეს უკვე ამის პრობლემა. ეს არის ორგანული სუფთა პროდუქტი, რომელიც მას მოყავს. იმისათვის, რომ ხალხმა იკვებოს. ეს პროდუქტი აქ ჩამოტანილი უждება სამჯერ მეტი, ვიდრე პროდუქტი არაორგანული, რომელიც შემოდის მეზობელი ქვეყნიდან და ეს ხილი და ეს პროდუქტი ჩვენთან აჭარაში მოდის წელიწადში ერთხელ. იქ მოდის წელიწადი სამჯერ. და ჯდება უფრო იაფი. აი ეს უნდა გაუკეთოს სახელმწიფო ამის უზრუნველყოფა. იმ ადამიანს შეუძლია 10 კაცი მიიღოს დღეში და პროდუქტი გაუშალოს სუფრა, მაგრამ იმას არ აქვს ერთი მანეთი ფული. რატოა დღეს აღარ არის 6-7 მოაბავშვი? იმიტომ რომ ის დაიღალა უკვე ის გლეხი. არ არის მდელო აჭარაში. აჭარაში არის დაბლობი და მაღლობი. აი იქ თესავენ, იქანე იღებენ მოსავალს, მე ძალიან ხშირად მიწევ, მე ვარ მონადირე კაცი. და ძალიან ხშირად მიწევს, არ არის აჭარაში სოფელი რომ არ ვიყო ნამყოფი. ხალხი არის უჯამთელესი ხალხი, მაგრამ აღარ ყავთ 6 და 7 და 8 ბავშვი. ყავთ 2 და 3. ახალგაზრდა რომელიც ჩამოდის ქალაქში, იმას ეს ქალაქის ცხოვრება რომ დაინახა სნიკერსი, კოკა-კოლა, აღარ უნდა ეკოლოჟი დაბრუნებინა. რა უნდა ეს როხას უყუროს იქane? აღარ აინტერესებს. 7 რო ყავდა და ბევრი რო ყავდა, ბევრი იყო იქ ხალხი. ამიტომ ნახევარი ჩამოდიოდა, ნახევარი ჩემოდა. დაცარიელდა მაღალი თიანი აჭარა. დაცარიელდა, რომ ახალგაზრდებს არა აქვს არაფერი. პერსპექტივა არ არის ის. ამიტომ თუ არ შექმნა სახელმწიფო მიმღები პუნქტები, დაიწლება სოფელი და იქნება ყველა ქალაქში. დიდი მადლობა. პირველ რიგში სოციალური ფონი არის მნიშვნელოვანი, სწორედ ამ ფონის გაუმჯობესებას ეცნობა ჩვენი საარჩევნო პროგრამა, რომლის მთავარი კომპონენტი შეიძლება ვთქვათ ეს არის აჭარის გაზიფიკაცია, რომელიც ჩვენ დავიწყეთ კიდეც, ანუ უმაღლეს საბჭოში ჩვენს მიერ იქნა ბიუჯეტთან დაკავშირებით მოთხოვნა დაყენებული და დაიწყო პროექტირების თანხები. ჩვენ აუცილებლად მივიყვათ ამ საქმეს ბოლომდე, მიუხედავად იმისა, რომ ოპოზიციაში ვართ დღეს, ხვალ უკვე სახელმწიფო კი ბატონო, არ ვიცი, მაგას ჩვენ იქ არის ბევრი სხვა კომპონენტი დავით, მე აგესნი მაგას, მაგრამ ჩვენ 3 წლის განმავლობაში საზოგადოებას ვეუბნებით, რომ აჭარის გაზიფიკაცია იქნება მთავარი, რაც დაუზოგავს ყოველ ოჯახს 900 ლარამდე შემოსავალს. მეორე კომპონენტი ეს არის, რა თქმა უნდა, მიწის რეგისტრაცია. დღეს მიმდინარეობს და უახლოეს პერიოდში თქვენ დაინახავთ, რომ ის რეფორმა, რაც დაწყებული არის ბლეფი, არანაირი მიწის რეფორმა არ გახორციელდება, იმიტომ რომ აბსოლუტურად აბსურდამდე მისული საკანონმდებლო მოთხოვნები, ამიტომ ჩვენ აბსოლუტურად განსხვავებულ მარტივ, გაცილებით მარტივ მოდელზე გვაქვს საუბარი, რომელიც რეალურად ანუ ფაქტობრივ მესაკუთრეს გახდის მიწის მესაკუთრედ. და რაც შეეხება აგრარულ მიმართულებას,
ეს არის აუცილებელი კომპონენტი, მაგრამ თის კანონი რა თქმა უნდა კარგია, თუმცა არის მეორე მხრივ ხარვეზები, საწარმო, მაგალითად შემგროვებელი საწარმოები ვერ განვითარდება, იმიტომ რომ ცენტრალურ ხელისუფლებაზე არის მიბმული ლიცენზირებადი, დაუშვათ წაბლი რომ შეაგროვოს გლეხმა, უნდა გავიდეს ტყეზე და მოიპოვოს საქართველოს სამინისტროს მიერ ლიცენზია. იგივე ეხება სხვადასხვა კენკროვან თუ სხვა პროდუქტებს. ამიტომ ეს უნდა იყოს ადგილობრივი, ანუ აჭარის ავტონომიის გადასაწყვეტი თემა, უნდა მოიპოვოს ეს უფლება, აგრეთვე უნდა დავამატოთ უამრავი სხვა მიმართულება, რაც საბოლოო ჯამში დოვლათის შექმნაზე იქნება ორიენტირებული. ჩვენ მოსვლის შემთხვევაში ამ ეკომიგრანტებთან დაკავშირებით რაც გააკეთებთ, ეს არის 2000 წელია ფაქტურად ხალხი არის უყურადღებად მიტოვებული. იყო სხვადასხვა კანონ პროექტი და ჩვენ პირველ რიგში ვამბობთ, რომ კანონი უნდა იქნეს მიღებული სპეციალური და სტატუსი უნდა იქნეს დადგენილი ამ პირებისათვის, ეკომიგრანტების სტატუსი უნდა განსაზღვროს კანონით და ეს კანონი შემდეგში დაადგენს უკვე იმ გარანტიებს, რაც ამ ადამიანებს ჭირდებათ. ერთი საკანონმდებლო ბაზა უნდა შეიქმნას და მეორე მთავრობამ ასევე უნდა შეისწავლოს ის საკითხები, რაც აქამდე იყო მათი ჩასახლების დროს რა ხდებოდა, როგორ მოხდა მათი განსახლება და ასე შემდეგ და მომავალში კიდე რა უნდა გავაკეთოთ. ან ჩვენ პოზიცია ასეთია, რომ ამ ადამიანებს რა თქმა უნდა ჭირდებათ მიხედვა და შესწავლა მათი პრობლემების და დაგიდება პარლამენტამდე ყველგან ყურადღება ადამიანებს. ნაციონალების დროს რა იყო და ახლა რა არის? ამიტომ უფრო მეტი ყურადღება იქნება გამოჩენილი ამ პრობლემის მიმართ. კანონი ის არსებობს და კანონი არსებობს და კანონში ვერ მოგვერდ. ძალიან მოკლედ 119 ადამიანს დავეხმარეთ და 119 ადამიანს დაუკანონდა სახლები წალკაში და სამსაჯავროში ჩავარდა. დაახლოებით 624 კაცს საბოლოოდ რომელთაც მიდის და საბერძნეთში მოძიება და ბოლო ეტაპზეა მოლაპარაკებები, როდესაც 119-ს დაუკანონდა საბოლოოდ მეთქი ვამბობდა 624 ოჯახი იქნება, როდესაც დაუკანონდა. ამის გარდა აქ ზევით, რომელთანაც ვერ ვარკვევთ და ფიზიკურად პრობლემებია სხვადასხვა 2000 ოჯახამდეა, რომელთანაც ვერ ვარკვევთ, კომუნიკაციის პრობლემა შეგვექნა. საალგარეთ ცხოვრობენ ზოგი სომხეთშია წასული, სომხეთის მიწებია, ზოგი ბერძნებისა. პრობლემა ამ ადამიანებს რომ ეს სახლები გამორისკენ. ხოხტები ვინ ჩასახლებია წალკაში. თორე 624 ოჯახის პრობლემას ერთხელ სამუდამოდ წდება. კანონი ჩვენი მივიღეთ. ახლა არ არსებობს ფიქრა. ბიუჯეტში მოკლედ დავაწყობთ. 25 ახალს შეექმნა პრობლემა 25000 ლარს 25000 ლარს სამი დაიგროვა აზრი სახელმწიფო რომ მოუნაცვლოს და იყიდოს სახლი 25000 ლარს პროგრამა გწევდა და 16 კაცი და 16 ოჯახი გადავანაცვლეთ არსებობს და კანონიც არსებობს და პულიც არსებობს როგორ გამოიყენა ეკომიგრანტის სიტყვაზე და ეს ეკომიგრანტების პრობლემა და წალკაში იქნება თუ სხვა და არა მარტო წალკაში, იგივე სხვა რაიონებში. იგივე ახლოს ჩვენს გურიაში, სამეგროში თუ სხვაგან კახეთში ჩასახლებული ადამიანების პრობლემა არა მარტო წალკაში ყოველდღიურად ხდება. ეს სწორედ ვწარებთ, რომ 2011 წლიდან მოყოლებული მოდის, მაგრამ ამას ჭირდება ერთი ხელის მოსმით, ერთი კარგი საქმის გაკეთება, რასაც ჩვენ ვაპირებთ, ეს არის პროგრამა, რომელიც გვაქვს კონკრეტულად გაწერილი, კონკრეტულად წლებზე გათვლილი, ეს არის 2800 ბინა, რომელიც გადაეცემა ეკომიგრანტებს და იმ ადამიანებს, რომელიც სტიქის შედეგად არიან დაძაბულებული. ეს ბინები აშენდება ბათუმში და სწორედ ბათუმში იმიტომ შენდება ბოდიშკეთი, რა. ბათუმში იმიტომ შენდება, რომ ბათუმში ყველაზე ადვილი არის ადამიანის დასაქმება. ბათუმში ყველაზე ადვილი არის ადამიანს უნახოს სამუშაო და სწორედ ეს პროგრამა ითვალისწინებს იმას, რომ ეს პრობლემა მაქსიმალურად იქნას მოგვარებული და ამ ადამიანებს აღარ კონდეთ ის პრობლემები, რაც დღემდე გააჩნიათ.
ფორმატი ამ შემთხვევაში არასდროს არ მოწონს პარტიების წარმომადგენლებს, იმიტომ რომ დრო ცოტა. საქმე ზუსტად ამაშია, რომ გაშლილი ტრაფარეტული სიტყვით ლაპარაკი ყოველთვის კარგია, მაგრამ ამას მიერ ძალიან ბევრი დრო. საარჩევნო, წინასაარჩევნო პოლიტიკის და კაბინეტის მთელი არსის არის ძალიან მოკლედ თეზების სახით უნდა შეძლო შენი საფრთხების თქმა. ჩვენი თემატიკის არსი უნებრივია იყო ესეთით, ჩვენ გვინდა კონკრეტული პასუხები, ნაწილმა შეძლო, ნაწილმა ხუმრობაში გაატარა თავისუფლად, ნაწილმა დებატებში, ეს მათი არჩევანია, რაც უნებრივია დამატებითი ჩვენი სიუჟეტის გადაცემას სიუჟეტს ნახავს, ალბათ გარკვეულ გაწყვეტილებაში დაეხმარება. რაც შეხვედრა საერთაშორისო თითქოს შედგა, ეს შეხვედრა იმენად ამდენადაც ყველა წარმომადგენელი კანდიდატი პარტიის წარმომადგენელი იყო, მეტნაკლებად ცდილობდა გაეცა პასუხი დასმულ თემებზე, თუმცა ეს იყო პასუხები უფრო პროგრამიდან ამოღებული, ზოგადი ტრაფარეტული დაპირების ფორმატში და არა რაღაც კონკრეტული თემატური, როდესაც მე მარტივად გავიგებდი კონკრეტულ გეგმას, ხედვას, კონკრეტულ ნაბიჯებს თუ როგორ მოგვარდეს ესეთის პრობლემა. საქართველოს რეგიონებში მდებარე დემოკრატიული ჩართულობის ცენტრებში საარჩევნო თემაზე კამპანია მოქალაქის ხმა საარჩევნო პროცესში გაიმართა. კამპანია სამოქალაქო საზოგადოების რეგიონული ქსელის, არასამთავრობო ორგანიზაცია სიდას დემოკრატიული ჩართულობის ცენტრების ქსელისა და საქართველოს რეგიონულ მაუწყებელთა ასოციაციის ორგანიზებით იმართება და მისი მიზანი არჩევნებში მონაწილე საარჩევნო სუბიექტებისთვის რეგიონებში არსებული ძირითადი გამოწვევებისა და მოქალაქეთა პრიორიტეტების გაცნობაა. შეხვედრაში მონაწილეობას პოლიტიკური პარტიების მაჟორიტარობის კანდიდატები, არასამთავრობო ორგანიზაციებისა და მედიის წარმომადგენლები იღებდნენ. შეხვედრები კითხვა-პასუხის ფორმატში იმართებოდა და საზოგადოებას მათ შორის ადგილობრივ მოსახლეობას საშუალება ჰქონდა მათთვის სასურველი კითხვით მაჟორიტარობის კანდიდატებისთვის მიემართა.